ივანიშვილი არის ჩემთვის ნაძირავა. აი ბოლომდე გეუბნებით მაგას, გარიწარია. და თუ ივანიშვილს ბენზინს გადაასხამენ და ცელს წაუკიდებენ, მე არ მეწყინება. აი გულწრფელად გეუბნებით მაგას. ქართული ოცნება, თქვენ დემოკრატობანას თამაშს არ შეეშვებით? ეს ფუნის ბუმზი პირდაპირ მოუწოდებს იმ ფსიქიკაშერყეულ, გასაცოდავებულ, ხავსმოკიდებულ ორასკაციან ბრბოს, როგორ უნდა იმოქმედონ. სიტყვა დაწვა შემთხვევით არ არის ნათქვამი მისი ანუსიდან. ის პირდაპირ უკვეთავს ქმედების ფორმებს. რას ბოდიალობთ? რა სამართალი ყველასთვის ერთია? სახლში რომ შემომივარდებიან, მაგინებენ, საფრთხეებს შემიქმნიან, დამემუქრებიან. მე რა უნდა ვქნა? ხელი არ უნდა დავარტყა, თავი არ უნდა დავიცვა, ტანო-ტატონო უნდა წავუკითხო და საჯდომზე უნდა ვეამბო, რო? ნუ რას უკაცრავად? კონსტიტუციით მაქვს მონიჭებული იარაღის ტარების და გამოყენების უფლება თავის დაცვის მიზნით. ხო და აი ასეთ ნაბუზრებს კი არ დავწვავ, როგორც თავად მოიქცეოდა. ეგრევე გაუხვრეტ შუბლს. წერს ხათუნა ხოფერია სოციალურ ქსელში და ეხმიანება გედევან ბობხაძის მიერ გაკეთებულ განცხადებას. ივანიშვილი არის ჩემთვის ნაძირავა. აი ბოლომდე გეუბნებით მაგას, გარიწარია. და თუ ივანიშვილს ბენზინს გადაასხამენ და ცელს წაუკიდებენ, მე არ მეწყინება. აი გულწრფელად გეუბნებით მაგას.